კორონავირუსი ხმობა არ არის, მაგრამ თუ დავამორჩილებით კანონებს და თვითიზოლაციის წესებს, ზედმიწევნით შევასრულებთ, ყველაფერი კარგად იქნება. დავრჩეთ სახლში, ვიკითხოთ, ვისწავლოთ, გავართოთ. ამ მომენტისთვის კორონავირუსის შეჩერების ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მეთოდი ერთმანეთთან დისტანცირება და რეკომენდაციების ზედმიწევნით დასრულება იქნება. რომ კორონავირუსისგან უფრო დაცლები ვიყოთ, თავისუფლად მაგალითვაცრეთ შემდეგი რეკომენდაციები. ვირუსული ინფექციის გადადების ერთ-ერთი გზა არის ფული. ამიტომაც მოვერდოთ ნაღდი ფულის გამოყენებას და ვისარგებლოთ ეგრეთ წოდებული ბარათებით. მოვერდოთ თავშეყრის ადგილებს და ხალხთან კონტაქტის დროს გამოვიყენოთ აუცილებლად შესაბამისი ეკიპირება, პირბადები და ხელთათმანი. ასევე დავიბანოთ ხელები ხშირად სპირტის შემცველ ხსნარებში. მოგესალმებით, მე მინდა გითხრათ COVID-19-თან დაკავშირებით, რომელიც არის ძალიან მწვავე ინფექცია და გადადის ადამიანიდან ადამიანში და მინდა გირჩიოთ, რომ არ გქონდეს ხშირი კონტაქტი მეგობრებთან და ახლობლებთან, არ გავიდეთ გარეთ და დარჩეთ სახლში. ეს ჩვენთვის და სხვის ჯანმრთელობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კორონავირუსი საშიში დაავადებაა, რომელმაც უამრავი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. ნუ გაწირავ შენს და სხვის ჯანმრთელობას, დარჩი სახლში. ცოტა ხანს დაივიწყე სიტყვა არა, რადგან კი არასდროს ყოფილა ასეთი მნიშვნელოვანი.